აღმოჩნდა, რომ იტალიაში ელტონ ჯონის კონცერტი ევროკავშირის თანხებით დაფინანსდა. ევროკომისია იმას აკვევს, თუ რატომ დაიხარჯა 700 000 ევრო ევროკავშირის ბიუჯეტიდან. ელტონ ჯონის კონცერტი 2009 წლის სექტემბერში იტალიაში პიედი გროტას ფესტივალის დროს ჩატარდა. ერთ-ერთმა ორგანიზატორმა აღიარა, რომ თანხა ევროკავშირის ქვეყნების რეგიონული განვითარების ბიუჯეტიდან დაიხარჯა. ევროპარლამენტში აცხადებენ, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ევროკავშირის ფონდი უსირცხვილოდ გამოიყენა.